ზოგჯერ ბავშვები უფრო სწორად ხედავენ და ცნობენ ადამიანებს ვიდრე ჩვენ ზრდასრულნი. ამიტომ ავიღე რამოდენიმე ცნობილი ადამიანის სურათი და ვესტუმრე ჩემს პატარა მეგობრებს. ვნახოთ რა გამოვიდა. ვინ არის? გია ჯაჯანიძე. გია ჯაჯანიძე. რა საქმიანობს გია ჯაჯანიძე თუ ის? მოგოებს მოსწონს. და ვიზგავს, რომელი მულტფილმის ამ ფილმის გმირსგავს? ნიკი მაუსი რო არ რაღაც ბანჩიკების ის რო არის მაღაზიასთან ახლოს რო არის ხელოსანი როა. ხელოსანი? ხო. ძროხას. ხო, ძროხას, ძროხა რო ხელოსანია, ხო? ხო. აი მასგავს კი ბატონო, გასაგებია. რა საქმიანობს გრიგოლ ვაშაძე? ლაპარაკობს პოლიტიკაზე. კარგი, ეს რომელ არხზე მუშაობს შენიაც? თუ საინფორმაციოში არის ესეც? რუსთავიორი. რუსთავიორზე, კი ბატონო, რუსთავიორზე მუშაობს. და ვიზგავს, რომელი მულტფილმის გმირსგავს? ბაშია ჩუქსიროა. ირანელები რო არის? კი ბატონო. ისა. კი ბატონო. ერთი ბიჭიროა და ბაშია ჩუქირო ეგრევე წააცლის თავს. პაპარბამ! ვინ არის აბა შენი ასრით? სახით მიშა. სახით მიშა და ტანით? ტანით ზუგენს. მე ესე მგონია წყალბურთზე დადის. კი ბატონო, წყალბურთელია. რომელი მულტფილმის გმირსგავს? ეგეც მანქვინშია, ოღონდ რაღაც აი ყველა სასტრებდა რა, ოღონდ მე მინახია აი ცოტა დიდი მანქანა. აჰა. შეიძლება ამხელა, რავი, ცოტა დიდი მანქანაა და მაგას. რას აკეთებს? ნერვიულობს რაღაცაზე, თავზე ხელი აქვს დადებული. ხო, სანერვიულო აქვს კი. და ვიზგავს? სუპერმის. ნერვიულის კაც. ნერვიული კაცი. ან ნერვიულობის კაც. ნერვიუმენი. ნერვიუმენი. სახელი დაგვარი ამ ადამიანის ზუსტად არ ვიცი, იმიტომ რომ ორი ადამიანი ერთმანეთში მერეო. ვინ ორი ადამიანი? შავა ნათელაშვილი და პრეზიდენტობის კანდიდატი იყო ადრე ზალიკო. ზალიკო და შავა ნათელაშვილი, ეს რომელია შენი აზრით? უფრო ზალიკო. ზალიკო, კი ბატონო. პრეზიდენტი. პრეზიდენტი. რომელი ქვეყნის? თბილისის. ორისა. ირმა ინაშვილი. პირდაპირია. ირმა ინაშვილი, რას აკეთებს ირმა ინაშვილი თუ იცი? პრეზიდენტია ესეც. ესეც პრეზიდენტია საქართველოს ეს თუ თბილისის? თბილისის. და რამდენი პრეზიდენტი ყავს ამ თბილისს? რავიმე. აა პრეზიდენტი. პრეზიდენტი, კი ბატონო. შენ ამ წუთას ისე გააბედნიერე ეს ადამიანი? გოდის. აი ახლა ამ წუთას პრეზიდენტიაო რო თქვი. აა ხომ იღიმის? კი, გიღიმის, გაუხარდა თორე ისე სხვანაირ ფოტოა. იგი ვერგი პრეზიდენტო. და რომელი მულტფილმის გმირსგავს? მოანაში. აჰა. ისა ბიჭი რო არის, რომო პარა იმას გული და ბიჭი რო არის რაღაც ის რო ხანჯალი ვინ არის? ეს არის იმას გავს, ხო? ხო. ხო, კი. ჩემი აზრით ხელოსანია. და ვიზგავს, რომელი მულტფილმის ამ ფილმის გმირს? ნუპაგაძი. ხო, ნუპაგაძი? ნუპაგაძიში როა. აი ბეგემოტი რო არის, გელს რო არ უშვებს, რაღაც ის რო არის ზოოპარკი თუ თეატრი. ხო, აი იმ ბეგემოც გავს, ბეგემოტი. ესეთი მულტფილმია და იქ არის ცხოველი კი არა, ბოსტნეულია. ბოსტნეულს გავს? და რომელი ბოსტნეული არის მულტფილმში? კარტოფილი. სახიობი. სახიობი? რომელ გმირსგავს ეს სახიობი? ანდრი ჯოხაძე. ანდრი ჯოხაძეს გავს? გია. ვინ გია? ოქრები რო უკეთია. ხო, კი, გია რო ოქრები უკეთია. ბიზნესმენი. ბიზნესმენი. ბიზნესმენი და აი რისი ბიზნესი აქვს შენი აზრით? ოქროების. ოქროების ბიზნესი?